გესალმებით. მე ვარ შოთა კინწურაშვილი, ეკლესიის ისტორიის კვლევარი და თეოლოგი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვეობა. დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება სტალინი და მართლმადიდებელი ეკლესია, სტალინის რელიგიური პოლიტიკა და მისი მითოლოგიზირება მართლმადიდებურ კულტურაში განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. სტალინსა და მართლმადიდებელ ეკლესიის ურთიერთობის შეფასებისას გარდა ამტეხ მომენტად საბჭოთა ეპოქის პერიოდის ეკლესიის ისტორიაში 1943 წლის 4 სექტემბრის შეხwebdriver ითვლება. იოსებ სტალინი კრემში პირადად ხვდება სამ რუს მიტროპოლიტს, ესენი არიან სერგი სტراგოროცკი, შემდგომში პატრია რუსეთის პატრიარქი სერგი. ალექსის იმასკი, შემდგომში ასევე რუსეთის პატრიარქი ალექსი და ნიკოლაი იარუშევიჩი. შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ საბჭოთა უსაფრთხოების სამსხურის ხელმძღვანელი კარპოვი და საბჭოთა საგაროის საქმეთა კომისარი მოლოტოვი. შეხვედრამდე უკვე არსებობდა საბჭოთა ხელისუფლებაში ეკლესია და სახელმწიფო შორის ურთიერთობისათვის გარკვეული ორგანოშეკმის ინტერესი, რომელიც შემდგომ რელიგიის საქმეთა წმუნებულით და ცალკე გარკვეული ორგანოდ მოევლინა საბჭოთა რესპუბლიკებს. ეს იყო რელიგიური ინსტიტუტების სასულიერო პირებისა და მოწვნების ერთგვარი კონტროლის აპარატი. სტალინა საკუთარი ინტერესების სამებ შესაძლებლობო მისცა რუსეთის ეკლესიას ჩაეტარებინა 1943 წელს ეპისკოპოსთა კრება, რომელიც რუსეთის პატრიარქს ისჩევს და აუქმებულ საპატრიარქოს საპატრიარქო მართლობას რუსეთის ეკლესიაში აღადგენს. ეს თავისთავად მოითხოვდა გადასახლებასა და პატრიმრობაში ოფი საეკლესიო იერარქების გათავისუფლებას. სტალინის კითხვაზე თუ რა ძროდა შეირდებოდა ეპისკოპოსებს კრების მოწევისათვის და პატრიარქის არჩევისათვის, მიტროპოლიტმა სერგიმ უპასუხა, რომ რამდენიმე თვე გაზეთ სტალიנס გაიღიმო და მიუგო. არ შეიძლება ბოლშევიკული ტენის ჩარტულობა. სწორედ ამ შეხვედრიდან რამდენიმე დღეში გადასახლებიდან აბრუნებენ საჭირო რაოდენობის მწნელთავებს, ხოლო 8 სექტემბერს 19 მწნელთავარი რუსეთის პატრიარქი მიტროპოლიტ სერგი სტراგოროცკი საერთჩებს. ამ მოვლენებიდან იწყება ეკლესიის აქტიური კამპანია დიდი სამამულომის ხარდა საჭერად რომელიც მოიცავდა ქადაგებებს, მიმართებს მოწოდებას მტრის ძინა ამეთ საზოგადოების გაერთიანებისათვის და საზღოთა ხელისუფლების ერთგულად საფურების. როგორ მოახერხა მე-20 საუკუნის ერთ-ერთი მასსტიკმა დიქტატორმა, რელიგიური ინსტიტუციების, რელიგიური საზოგადოებისა და მორწმუნეების მდევნელმა, თავად პოსტსაბჭოთა მართლმადიდებელი ეკლესიისა და ხშირად მორწმუნეების მხციერებაში არა როგორც მდევნელი, არამედ გარკვეული სახის დადებით პიროვნება შემოर्चენელი რომლის გარშემო დღემდე მოიპოვება საეკლესიო ლიტერატურაში, იკონოგრაფიაში თუ კადმოცენურში, მითები და ლეგენდები სტალინის ფარულ ქრისტიანობაზე, ეკლესიების შესაძ სასვნოი პირების ხარდაჭერაზე და სხვა. რატო ვერ მოხერხდა icarbon-მდე რომ ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიებს კრიტიკულად გადაეაზრებინა ისტორიული царსული და სტალინის რეპრესიებსა და ტერორიზმს ყვეთრი შეფასება მიეცა. სწორედ ამ თემაზე სასაუბრო სტუმრად ყავს თეოლოგიის დოქტორი მირიან გამრეკელაშვილი, რომლის საдокტორო თემა თავის დროზე გერმანიაში იყო საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიული მხxერების და კულტურული მხxერების კვლევა, ხოლო ერთ-ერთიエპიზოდი სწორედ სტალინის და სტალინის შესახებ მითების შექმნას და აქტუალიზაციას ეხებოდა. პირველ რიგში დიდი მადლობა მირიან, რომ გამონახე ძრო და ჩვენი პოდკასტის სტუმარი ხარ დღეს. ისევ და ისევ როგორც შესavarში აღნიშნეთ, დღეს ვისაუბროთ სტალინის პიროვნებაზე, თუ როგორ დაიמקვიდრა მან ადგილი მართლმადიდებელი ეკლესიების მხxერებაში. ხშირად პოზიტიურად, ასევე ნეგატიურად, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეკლესიას არცეთ მართმადებელ ეკლესიას ეს სინოდალურ დონეზე, მაგალითად, სტალინულ რეპრესიებში განსაკუთრებით ეკლესიებისა და მორწმუნეებისადმი არ უსაუბრია. შეიძლება გვყდებოდა ინტელექტუალო წრეებში, მართმადებლებში, რომ შეფასება ნეგატიური, თუმცა როგორც დასავლეთში მოხდა ნაციონალ-სოციალიზმის კრიტიკული შეფასება და გადააზრება, როგორც საზოგადოებაში პოლიტიკურ დონეზე, ასევე ეკლესიებში, ცვიცით რო პროტესტანტულ და ადგილობრივ კათოლიკურ ეკლესიაში შეფასებები მიეცა მათ შორის სტალინის რეპრესიებსაც. პოსტსაბჭოთა სივრცეში, საქართველოში, რუსეთში, უკრაინაში ეს ამფორმით არ მომზდათ ერთჯერობი. პირველ რიგში მთა დაგისვა შეკითხვა საიდან იბადება ეს პოზიტიური მითები, რომელიც შემდგომ ასახავს პოვებს ეკლესიის მეხსიერებაში, ლიტერატურაში იკონოგრაფიაშიც კი და ახામომდე ცოცხალი არის. ცოცხალი არის უამრავი მითი, მათ შორის სტალინის ბჭალებში ფარული მართლმადებლობაზე, მის ხარდაჭერაზე. ჩვენ ვიცით, რომ 1943 წელს სრულად იწולה რელიგიური პოლიტიკა ეკლესიებთან მიმართებაში და ისეთი აგრესიული ფორმით აღარ ხდება დევნა მართლმადიდებელი ეკლესიის პირიქით, ინსტრუმენტიც კი ხდება. თავისთავად აქ უნდა შეხსერდეთ რომ და დაიწყოთ უფრო სტალინის ახალგაზდებიდან რომის კარგად იცნობდა უშუალოდ მართლმადიდებლობას, მართლმადიდებელი ეკლესიების დოქტრინას, სტრუქტურას, hineiden თავად იყო სემინარისტი. მე ვესალმები თქვენს მენელებს, მართლაც საინტერესო თემა არის და სულედაკтуаლური საქართველოსთვის. ამوندენ იმ საკითხს, რომელზეც აუცილებლად უნდა ასწოთ ისაუბროთ იმასაც რო გავერკვეთ. аймсакетхებში პირველი ეს რომ ბოლშევიზმი თავისი ტიპოლოგიური თვალსაზრესეთ ხომ იყო ძალიან სანდერესო მოვლენა მრავალის მხრივ ერთ-ერთი ფენომენი რაც მას თავიდანვე ახلدთან ეს იყო აი სამსაკრალური კომპონენტების კოპირება საკუთარ თავში რომელიც მანამდე არსებული და ნების რუსეთში ეს რაღაცნაირად მე-20 საუკუნის ესე ვთქვათ დაზეწვის მოდა იყო то вораллайме тенденცია ეს შეიძლება ითქვას მაგრამ იგივე ელემენტები შეინიშნება მეორე тоталиტარულ სისტემას ხო მაგრამ ბოლშევიზმში განსაკუთრებულად დიდი ადგილი ეკავა gamomsakhvelobiti sagris propagandas es eko tavidan bolomde ikonografiuli tipis movlena ikonografia da es gamomsakhvelobetie aso tvakat mexsirebis konstruktsia aris zalyo mzlavri yaragi es vin mesik esmo ta kargat konda es naklevi da sheseba misat 300 daskobis sapuzilze ganakhortsilis tu ara es ekha zneli aso tvakat gasarkvevia magram tvit funktsionaluri phkhare aim ამ მოვლენისა კარგად ესმოდათ ეს იყო დასაწყისი შემდეგ აი ამ პროპაგاندისტულ ასე ვთქვათ მანქანაში შეიძლება უკვე სხვა გამომსახველობიც შეიძლება ეს იყო კინო პირველ რიგში მაგრამ არ უნდა დავეწოთ რომ ძალიან დიდი ასე ვთქვათ შტამპი დაასოპულშივიზმა ლიტერატურას მუსიკას და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის მექანიზმები რომლითაც კონსტრუირდება აქტუალური კულტურული მემხსერება, რადგან აღხსენეთ კულტურული მემხსერება უნდა განისაზღვროს რა არის ეს კულტურული მემხსერება? ის განსხვავდება ისტორიული მემხსერებისაგან, რადგან ისტორია სარგანიხერავს როგორც წარსულს და დამთავრებულ პროცესს, ამერ ის თქვილობს რომ ის მუდმივად გააცოცხლოს და ასევე განსხვავდება ცივის სახით კოლექტიური მემხსერებისაგან, რადგან კოლექტიური მემხსერებას მემხსერების განხოვებით შესაძლებელია კულტურული მემხსერების ასე ვთქვათ კლავიის პროცესში იდენტიფიცირებული იყვნენ კონკრეტული კულტურშემოქმედებითი წრეები, პიროვნებები ადგილებსში. ადამიანები არის მითოს შემოქმედი არსება. ამას ჩვენ ვერ გავექცევთ, ეს შეიძლება შემდეგ ჩვენი თაობის შემდეგ, შესაძაც ხელოვნური ინტელექტის აიგივსადავეებს, ან მარსზე კოლონია გაჩნდება, შესაძლებელია ახალი ტიპის ადამიანის, ასე ვთქვათ, უევლინოს ქვეყანას, ქვე და ის არ იყოს მითოს შემოქმედებითი, მაგრამ თანამედროვე ადამიანი ანთროპოლოგიურ თვალსაზრისით მითოსის კარს შევერძლებს და მითოსი იបადებაquela ეპოქაში, არჩოდი სიបადდება საბჭოთა ეპოქაში. რაც ეხება სტალინის ბავშობასა და ხრმობას, ესეთი პოემა არსებობს გიორგი ლეონიძის. ეს პოემა პრინციპში არის სახარებისეულის სიუჟეტის ქართულად გალექსილი ვარიანტი, რომ ბაგაში იბადება ყrma იოსები სტალინი, ანუ модиранц кемсбитано მთელი ეს სახარების სიუჟეტი რაც შევით ძალიან კარგად არის ცნობილი თეოლოგებისთვის ის იქ არის განუცემული ლექსად ასეთი ტიპის კომპონენტები არსებობდა ბოლშევიკების პერიოდში უამრავი თავი რომ გავანებოთ დიდ პლაკატებს სურათებს ნახატებს და შეფერმა არის ის რომ ლენინის ძეგლები რომლებიც შემდეგში იდგა თავიდან იქ ლენინის ძეგლი არ იდგა ანუ თავდაპირველად ამ კვარცბეგებზე ყველგან იდგა სტალინი და შემდეგ სტალინის დესაკრალიზაციის დროს აიღეს სტალინი და შეთა დაატგის ლენინი. ანუ აი ამ ეკონოგრაფიული პროპაგანდისა და კოდირების მასშტაბი ყველაზე დიდი იყო სტალინის დროს და ყველაზე ინტენსიური თマンスა და ამის გამოყენება. არ არის გამორიცხული რომ მას სწორედ ამ თავისი წასვლის გამო ინსტიქტური დონეზე ესმოდა вклад в весноперидзе законокметების ძალიან паки механизмы ხო ჩვენ ვიცით თანამდებობებით ამის პირველი წყარობები არსებობს განს განსხვავებით თქვა შემდგომი პერიოდისგან რომ ის სწავლობდა семинаრიაში იყო ძალიან კარგი მოწაფე იღებდა სტიпенდიას იმიტომ რომ სწავლობდა კარგად და მღეროდა კარგად გამამისერ დედამისის ესე ვთქვათ მემუარები არის არსებობს მისი თანამდებობე Пировнебе비스メモარები. მის თქვათ მასშტაბლებლებს და ამას გადა თანაწელები შემდეგ ოхранგის და ამ შემდეგ და ამ დაჟებების მიხედვით სტალინი მართლაც შეიძლება ითქვას ან სრულად ნიუკეზულად შეიძლება თქვათ რომ სტალინი იყო ძალიან ესე თქვათ კოგნიტიური ადამიანი მას ქონდა კარგი გონებრივი შესაძლებლობები იყო ნიჭიერი конда, как сказать, музыкальный нищий, სახელсловно небунющий амкутхед და იყო семинаრის დროს საკმაოდ erudirebuli. ანუ მას conda מסצrapieבה ეკითხა ماشინდელი დროისთვის თანამედროვე ლიტერატურა და კრიტიკული, ასე сказать, ტიპის მოძღვრებებს გაცნობოდა. აი შეგვიძლია დავადასტუროთ. რაღაც მომენტში, правда, сейчас, როგორც бევრი, свахтаба ара-религиური, ხტება რომ царский период истории, или как сказать, мартинебельная эклесиац, вся эта какая-то фуга конструкция, რომელიც прямодмочidable царизм с христианობის, как сказать, азраба, ძალიან ცოტ адамს аક્ષ, как сказать, конфорцеерებელი. Да, როგორც ყველა миси бევრი танамедровох треба, атеисти, реа атеисти. Риск комус, оно этот один цпендис дрос, сиси стовэпс семинарес, მაგრამ არა ათეიზმის გამო, არამედ იმის გამო, რომ სწორედ ის აღმოაჩენენ, რომ ის კითხულობს машин тел დროისთვის აღწელო ლიტერატურას, ნატურის კარლ მარქს. საინტერესო არის შენი შეფასებები სტალიტან დაკავშირებით და განსაკუთრებით, როგორცაც უკავშირებს შენ კულტურულ მეხსიერებას, რომელიც ძალიან ის მასში არის, იკონოგრაფიაში და სულმუდამ აცოცხლებს, ესე იგი დაუსრულებელი პროცესი არის ადამიანთა გონებაში, ხო? და მეtorchის ეს მითების განგრძობითობა ხდება და ეს იწყება 43 წელს, როდესაც სტალინი შემოდის სრულად ახალი რელიგიური პოლიტიკით და შესაბამისად ეკლესიაც ამ პროცესში პირდაპირ თუ ირიბად ერთვება, ხო? ეკლესია ხდება მოკავშირე დიდი სამამულო ომის მხარდამჭერი და აი გარკვეულწილად სტალინი აძლევს შესაძლებლობებს ძველი სემინარიები აძლევს შესაძლებლობას ეკლესიებს რომ გაიხსნას სემინარიები. თუმცა ეს სემინარიები გასხოვდება მეფის რუსეთის სემინარიებისგან და გასხოვდება თვითონ საეკლესიო ერთეოს აპატრიარქოების შექმნა, მოსკოვის საპატრიარქოს სტალინური ვერსია იბადება 40-იან წლებში, იქმნება სახმწიფო ეკლესიის ურធიერთობის ორგანო, რომელიც შემდგომ რელიგიის საქმეთა სამინისტროთ ფორმირდება, რელიგიის წმუნებული არჩევნებს, რომელიც უშუალოდ ყურებს, გარკვეულწილად ეს უსაფრთხოების სტრუქტურები იღებენ ეკლესიასის ზედამხედველობის, ეკლესიასა და ეკლესიო პირიებზე ზედამხედველობის ფუნქციას, რომ ეკლესია არ წარმოჩინდეს როგორც კონტრეволюციონერ სუბიექტად არამედ ის იყოს თანხმობაში საფჯოთა შესაძლებლასთან. და წორედ თემიხედოა ესეთია ეს და ჩემი თეზისი რომ ვინაიდან კარგად იცოდა სტალინმა უშუალოდ მართვადიებელი ეკლესიის სტრუქტურა და ის პოტენციალი, რაც შეეძლო რუსენის ინსტრუმენტალიზებით გამოეკენები და საკუთარი პიროვნების კულტის შექმნისათვის და ასევე დახმარებოდა მის ძალაუფლების გამყარებაში, და ინერციით შეიძლება ითქვას ეს მოდელი модели რომელიც იყო епископо ცენტრული დაღარიყო ეს ბაზისურ დემოკრატიაზე დამყარებული როგორც ეს 1918-20 წლებში ხდებოდა და იყო სურვილი რომ სამროლო ცხოვრება აირო ხელში зала უფლება საეკლესიო მართვის კუთხით გარკვეული зала უფლება სრულად ხდება აი 45 წელს იცვლება მაგალითად 48 წელს იცვლება ეკლესიის მართვა გამგეობა ასევე იწולה საქართველოსი როგორც რუსეთში შემდგომ საქართველოს ინსტიტუტსა சபჯოთა ქვეყნებში და სრულად ხდება ეპისკოპოცენტრი ანუ რამდენიმე ძლიერი ეპისკოპოსი რომელიც უშუალოდ ეკუმდებარება சபჯოთა ხელისუფლებისს იმ პერიოდშიც არის გამოთბარო ეს კონფორმიზმის რელიგიური კონფორმიზმის ახალი მოდელი იქნება ხო თუ ადრე ძინა ამდეგობაში იყვნენ 20-30-იან წლებში დასული რო პირები ახალ რეჟიმთან დღეს შემდგომ უკვე თანხმობაში მოდიან. ამით მინდა კურატრება გავამახვილო და შენი შეფასება და ხედვა მაინტერესებს, რა ფორმის მართლმადებლობა და მართლმადებური ეკლესია როგორ სტრუქტურა იბადება 40-იან წლების შემდეგ. და რამდენად აქვს დღევანდელ მართლმადებელ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში კავშირი, ვინაიდან ეს მაგალითად მარტივი მარცხ გამგეობის დებულებებს, зала უფლებასა ეს ეპისკოპოსები თან სახელმწიფო ეკლესიის ურთიერთობის მოდელს კлауაცაიხ რა რაღაც აა საზოგადო თა რელიგიური წარსულიდან საზრდობს და ისევ და ისევ აქტუალური არის ეს. ძალიან საინტერესო რაღაცა შეეხეთ, პირველ რიგში აღნიშნავ რომ სტალინის ასე ვთქვათ პოლტული მეგხserverIdი ადგილი მართმადებლებაში მე მგონდა ბედნიერება რომ გამომეკვლია. საკუთარ დისერტაციაში а, რომელიც არის онлайн ხელმისაწყობი, მაგრამ არის სამწუხაროდ გერმანულ ენაზე, თუმცა თუ ვინმე დაინტერესებს, თქვათ იქ მუღმობილი ლიტერატურის კაზნობა ან რაიმე რამოდენიმე იконоგრაფიული ჩან-ჩანარტის ხელვა, შეუძლიათ ნახოს. ეხლა რაც შეეხება ამ საკითხს, მაშივნა განვიخيროთ რა იყო მანამდე, როგორი ეკლესია არსებობდა მანამდე, ოდესაც იქ სტალინი გადიოდა საკუთარ, ასე ვთქვათ, ფორმაციას, ო? ეს ეკლესია, რომელიც მაშინ არსებობდა რუსეთის, ასე ვთქვათ, იმპერიული ეკლესია, რომელიც შემოადგენელი ნაწილიც არის საქართველოს, ასე ვთქვათ, ტერიტორიათა, საქართველოს ეკლესიის სტრუქტურულ მიერთებულია. Esar es <suks> aso tvat Petre pirvelis <suks> dromindel <suks> struktura, gaukmebulia patriarkia ar arsebobs, patriarkia ukoe <suks> s <suks> randomnymi saukuni agar arsebobs, aseti gageba Rusetchi, mas martavs ober prokurori, tsaristor khristoflebas tlyanat damorchilebuli qavs eklesia s ruli sakhet, tomsa esari es aso tvat gamartuli eklesia finansuri twalozrista da ik eso tvat episkoposis tavnebobistvis zalyan dety adgili ar aris am kutkhit სრულ უთარსაზი თუმცა ეთნიკური კონფლიქტების დროს ეპისკოპოსები თავს უფლებას აძლევენ გადაამედონ როგორც ხდება ჩვენთან ჩუდესკის ასე თქვა შემთხვევაში ესეც ერთ-ერთი პრობლემაა ისტორიის ახსნით რომ ჩვენ ამ ბოლშევიკურ უმოძრაობას არ განმიხელავთ თუმენ როგორც რაღაცა ამოგლეჯილს მთელი ამ კონტექსტიდან ანუ სრულ ჰარмонияა ესეთია თამაზი ადამიანები რომ სრულ ჰარმონიული უთარებაში მოდიან ასპარეზზე ყველა გადარებული ხალხი წითელე ვარსკვლავები და ეცხება სხების ხოცოს ეს ის არ არის на царизმის ბოლო პერიოდში როდესაც უკვე царის მიიღება ევროპაში წმिति ძალიან დიდი ძრები იქ დემოკრატიის ასე თქვა სხვა ფორმების ჩდება იბადება დისკუსიები ვაიმარის რესპუბლიკის გამოცხადება და და ამავე შემდეგ და ამავე შემდეგ ეს მეორი სახელმწიფო ამ შემდეგ ეს цаრიზტული რუსეთსაც ეხება ისინი ასე თქვა ნაბიჯიანების ანელებენ არ გიલે მესაკუთე პოლიტიკაში, მაგრამ ყველაფერი არის გვიანი. საქართველოსაც არის ასე თქვათ მრავალფეროვანი ფრონტი აღასლელი. აქ არის ბოლშევიკები, მენშევიკები, ესერები, სოციალ-დემოკრატები და ამავდროულად ყოლას სურს ძველი რეჟიმების დასრულება და ახლის დაყარება. ყოლას არ არის არც უსარს, არც აღგზელება. აი ეს არის ერთი კონსტატოება. ასნობინი რომ ბოლშევიკები, ოდესაც ისინი საუბრობდნენ, ანუ გლევტან, სოციალ-დემოკრატებთან ამავდროულად ეს ძალიან სტაბილი ფაქტია. промессии თავიანთ დაპირებებში მათ გვirdებოდნენ პატრიარქის ინსტიტუტის აღდგენას ესეთი ზეპირის შეპირება მართლაც არსებობდა რაიმე გარანტირებული დოკუმენტი ამის რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო მეც მაგრამ აი პეტერბურგის და მოსკოვის ასე თქვა მოსახლეობასთან დიალოგისას მათ ერთ-ერთი ასე თქვა პაროლი წამოსრულილი შეპირება იყო რომ ისინი აღადგენდნენ პატრიარქის ინსტიტუტს და ბერ მართმადებლებს ეს შეროდა ეხა მართ ის კიდე საერთოდ bolshevikuri mozdroba არის სახალხო. ის არ არის 엘იტური პოლიტიკური მოვლენა, არა. და ხალხს უკვე ყელში კონდა ამოსული ამ რელიგიური პირების თავგასულობა, მათი 엘იტურობა, აი ამ რაღაცა მოკშობილი კარეტები და ფარშა ატლასებით აკეთيكيც სიარული. რა თქოს ამობშენ შოთა ეს, ვთქვათ, გამოგვიძება. ეს იყო ძალიან პატარა, გამამავალი პერიოდი, სწორედ ამ მეორე მსოფლიო ომის დროს, რომელმაც, მაგალითად, საქართველოს ემუშავა ძალიან კარგად. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიზმი თავიდან ბოლომდე დემოკრატი ხალხი იყო. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, მეორე მეორე ეს არის პირველი მსოფლიო ომის შემდეგ პერიოდი 1918 წლები, 18-20 წლები, როდესაც ციბადებდა ბოლშევიზმი, მაგრამ იქივი ტენდენცია ვერი მარჯვებს რუსეთში. იქ ეკლესია ფარხალებს, მაგრამ ის იქ უდით ეს რაოდენობა არიან რესტავრატორები, ანუ მათ უნდათ, რომ აღდგეს პატრიარქი და ეს შუასაუკუნეების მოდელი დაბრუნდეს. იქ არის ამის მოთხოვნა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ არის მხოლოდ სტალინის არც ეს პოლიტიკა. პირველი ამით უნდა დავიწყოთ, რომ მხოლოდ ერთ პიროვნება სტალინი არ არის. ის მას ყავს დიდი ჯგუფი адамиэнербиса, რომელიც ასე ვთქვათ, პასუხს აგებენ სამხედრო სტრატეგიაზე, თალკე, ვთქვათ, მობილიზაცია, ეવો, ვთся, логистика. და ასევე аналитикосыები, რომლებიც რაღაც მომენტში თავს უძლებას აძლევენ, შევა მიცენ ამას ყველას. то мати каптуларец номерлеки არის რესურსი და ეს პოლიტიკა არის хватает შორის пасухи Вермахт із стратегією, რომელიც ყველა ოკუპირებულ ტერიტორიაზე პირველი რიგში ხსნيدა რელიგიურ, ანუ მათ აძლევდა არსებობის უფლებას. მათ კარგად ესმოდათ ეს პირველი რიგში, რამ ხელისშლებობა გქონდა და მეორეს ხრივ მოგეხსენებათ ისიც თავიანთაუს, ისინი ღიად მიაკუთვნებდნენ თავიანთაუს ქრისტიანული კულტურის, ასე ვთქვათ, გაგზელებას. ეგ ქრისტიანობა არი დევნებოდა ამ ამ quartzarisit ta ragas momentshi aso tvakat didi jgufi tanxteba ro jobs arsebobs eklesia chvens kontrol kresh radgan underground gshi yatak kresh is mains arsebobs da itskeba zalyan dagigmelis zrat gatserili politika is karpoi inishneba komissrat jer da shemdeg rutsmulebulis gadaketeba is rodesats архивов самбранძანებების აქტები თვითონ ეს პირველი შეხედრა მიტროპოლიტ სერგისა და სტალინთან შედა ანუ სტალინის შეხედრა სამადგენლობების ჯგუფთან რომელიც მე მე აირჩიეს მიტროპოლტის სერგი პატრიარქат ეს ჩანაწერები არის დღემდე გასაიდუმლოებული ჩანაწერები არსებობს ვიცით მაგრამ არის გასაიდუმლოებული ყოველ შემთხვევაში ესე იყენებს მე მუშაობ диссертацияზე ხარ შეიძლება გახსნა ბატონი ვლადიმერ პუტინი მაგ რომელიც ასევე არის დიდი ხანდაჭერი აი სტალინის ასე ქვია ფიგურისა шестомус ад сталинის моноცენტრიული პოლიტიკური რეჟიმი გადმოაქეკლესიას საკუთარ თავში ის ხდება ისეო პატრიარქო ცენტრი რომელიც თავის თავს მოურჩილება სახელმწიფოს და მიდის რესტავრაცია და საქართველოსიც ასე რომ ვთქვათ ამ მოდელზე ხდება გადაწყობა თუმცა უნდა ითქვას რომ საქართველოსი პარალელური სტრუქტურა უკვე არსებობს ჩვენ ასე ვთქვათ პატრიარქისა და ავტოკეფალეს აღდგენას არ უმადლით სტალინს ეს ასე ვთქვათ სრულიად თვითნებურად გააკეთეს ძალიან ძალიან ქარიზმული მატა ძალიან ასე თქვა თვითინიციატივით სავზე ადამიანების ჯგუფმა, მაგრამ ესეც უახლოვდება რა თქმა უნდა ანუ რუსული ეკლესიის მოდელს. ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც შევაუბრობდი, არის ასევე ეკლესიის საგარეო ასპარეზზე გამოყენება. ჩვენ ვიცით, რომ 60-იან წლებში უკვე ღiad სტალინის შემდგომ პერიოდშიც ხდება ეკლესიის საგარეო ასპარეზზე ინსტრუმენტალურად ინსტრუმენტად წარმოჩენა და იმ გზავნილების გატანა გასაკუთრებით დასავლეთის ქუეყნებში რაც ochonda საფჯოთა ხელისუფლებას და იმავდროულად წარმოჩენა თიქო საფჯოთა თახმწიფოში რელიგიასთან და რელიგიურ საზოგადოებებთან არისო წინაამდეგობა და არისო დევნა და ამის ძალიან ბევრია ის გასაკუთრებით 70-იან წლებში ეს დისიდენტი სასულიერო პირები მაგალითად ადელგეიმი თავის მოგონებებში საუბრობს რომ რუსეთის ეკლესიის მიტროპოლიტებს რომლებიც მიდიოდნენ საზღვარგარეთ შეიძლება საუბრათ სამხრეთ აფრიკაში და აფრიკის კონტინენტზე აპარტეიდი გაეპროტესტებინათ, ლათინურ ამერიკაში ესაუბრათ სოციალურ უთანასწორობაზე, თუმცა საბჭოთა რუსეთში რელიგიურ დევნაზე ხmawერამოეხოთ. აი, ამ ფორმით იყო ეკლესია წამოჩენილი უმაღლესი იერარქია, საეკლესიო იერარქია იქ მხოლოდ ესეთ გასაკუთრებელი კონტროლის გავლის შემდეგ მიდიოდნენ ეკუმენულ ფორუმებში და 60-იან წლებში, მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაც ერთ-ერთი პოსტ საბჭოთა ეპოქაში, საბჭოთა ეკლესიები ყולה იყო ჩართული ეკუმენულ ფორუმებში, ის იყო ევროპის ეკლესიათა კონფერენცია, ის იყო ეკლესიათა საბჭო და სხვა ასე ვთქვათ არცდება ასე აღმოსავლეთ ევროპაში კონკრეტული ეკუმენური ფორუმები, რომელიც ინიცირებული არის უკვე საბჭოთა ეკლესიების მხრიდან, რუსეთის მხრიდან. ამავდროულად, გარდა ეკუმენური ფორუმების, ჯერ კიდევ 1948 წელს არის მცდელობა, რომ რუსეთის ეკლესია მ ხელშია იყოს მართმადიდებელი ეკლესიების შორის ძალაუფლება რომ ის გახდეს ცენტრი ხო აი ამაზე მითხრა რომ კიდევ ეს არის ანუ ლოგიკური ნაბიჯი შემდგომი ნაბიჯი ამ აღდგენისა მეორე سوفლი ომი არ ყოფილა მოვლენა რომელიც ადამიანების, ჩაულებლებრივი ადამიანების წფორებას არ შეხებია ჩვენ ეს გვავიწყება ანუ ეკლესია სოლიდარული იქნებოდა სახელმწიფოს მიმართ იმიტომ რომ ეს იყო ტერიტორიული თავდაცვის ასე ვთქვათ საკითხი და ამ შემთხვევაში თუ საზოგადოებრივი წაგება და ეკლესიის დაការ გავდა საკუთარად ამგიტებულს უნდა რაც არსებობდა ისიც აღარ ეკნებოდა და რა ეკნებოდა არავინ არ იცოდა ეს პირველი მეორე იმ ომში მიმავალი ადამიანები ის შევე იყო ეკლესიის მრევლი ხო მსაშიმოსახლეობა რომელიც რომელიცაც ეკლესია თავის მრევლად განეხილავდა და ამიტომ ეს სოლიდარობის აქსივი თავდა თავდა პირველადვე იყო სახეზე შეგrowება თვილი თანსწრეს და ამჟამდეგ რაც შემდეგ ფილმებში აისა ხაი მასე რა ქვია ღიმილის ფიჭებში თამაში შესაძლოა სან კინო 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 ხელოვნებაში მუდლის შემოყვანა სარკე საკითხია კიდევそれ და ამ შემოტრილების შემდეგ ასე ვთქვათ იღებენ საერთო ყავშირში ივანე მრისხანეს შე 作 ფილმს რომელიციცება მისი ინტრონიზაციის ცენე, სადაც თელი ანუ თელი რიტუალია, ასე ვთქვათ, რომელსაც წარმოადგენენ ეპისკოპოსები და ეს ხაზი შემდეგი ეკონოგრაფიული, კინოში წარმოდგენის ამაზე ალბათ დინოზორებს დავაკეთოთ იგივე საქართველოს ეს გიორგი გიორგი სააკაძე, მclientX სტალინის ასე ვთქვათ ფორმებს იღებს ულვაშეთ და დააკაც შემოტანილია ეს კომპონენტი, რო ეს ერთვის musliman samqaros, სადაცაა ისო ქრისტიანული ასე ვთქვათ იდეტოპის კონდეგა რაცას ისდი ეკლესიაში ერთაც არსებობდა და მათ ეს სოლიდარობა გაუჩნდათ, რადგან აღმოჩნდნენ საერთო ტრიცწინა შე შემდეგ კი აღ ანუ სტრუქტურული აღდგენის შემდეგ ეს იყო ლოგიკური ნაბიჯი რომ მათ აღადგენეს ეს სტრუქტურა, გამოიყენეს სათავესოთა უნდოთა სათავესოთვე გაეძლიერებინათ და ეს ძველი იდეა მესამე რომისა რომელიც არსებობდა რუსეთში ჯერ კიდევ მანამდე სადაც 17 საუკუნიდან სადესტო ამისთვის მენიჭებინად ახალი геоპოლიტიკური მშულობა და ამისთვის მათ შესაძოლეს არ არის ტანხები და სხვა ტიპის ასე თქვით მატერიალური რესურსები მათ არ დაუზგავთ უბრალოდ ამან არ იმუშავა თუმცა მოსკოვის საპატრიარქო ამხრე გაზლიედა და შემდეგ ჩეულებრივი გარიგების ნაწილი იყო ეს რომ მათ შეიძლება წაბზანდნენ საზღვარგარეთ სამომხლებების წარმომადგენლებს თუმცა ხაზ უნდა გაასეთოთ, რომ საზოგადო타 კავშირში არის დევნებული და ეკლესია და რელიგია დაჭიდათ ეს. ეს დაჭიდათ იმაში რომ ეს ევროპა ამ დროს ევროპაში ამ დროს უკვე გამოვლილია რელიგიური ომები, პროტესტანტიზმი და შემდეგ და მისულიათ მთელი თანachronის სამყარო დასნედომდა რომ რელიგია არის პირადი და ძალიან ინტიმური სფერო. და არავის არის მოდა საზოგადო타 კავშირის შიგნ, ანუ იმ ევროპის იმ სახელმწიფოებსაც კი რომელსაც გარკვეული ტიპის солиდარობა ჰქონდათ საერთა კავშირის ნიმთან ან მოკავშირეობა, აკავშირებდა ინგლისს. ხო? არასოდეს არ ისმოდა რატომ უნდა და دستებდეს სახელმწიფო მოხელე ადამიანის წმენის გამო. ეს მათ შეقصდოთ გაუგებარი და აი ამ ფენომენს საერთა მოხელეები და დიპლომატები ვერაფერ ვერ ხსნიდნენ, ვერ არგუმენტირებდნენ. ანუ რაში უნდა უშლიდეს ადამიანის შინაგანი რაღაც წმენამდე წამოძკენა? იმაში რომ მათ აშენონ ეგალიტარული საზოგადოება. ამიტომ განიზрахეს ესეთი რაღაც ფეიკი თავისუფლების მომენტი გააკეთებინათ და ამაში ეკლესია, მაგრამ ეკლესიას თავરો ამაშიც რაღაც თავისი ინტერესი მოეპოვებდა მინიმუმ ადამიანებს შეტებოდნენ და გებულობდნენ რა ხდება ეს წალწალ გაღმა ისე რომ ვთქვათ მაგრამ ყველგან ამბობენ რომ არ არის ძენა და სხვა რა რა არ ჩემანი ჰქონდათ ჩვენა ვიცით რომ ეკლესია ამწოს არის ძალიან დამორჩილებადი და ძალიან სუსტი და ადამიანების სოლიდარობა ეკლესიას არ აქვს ხარდაჭერა აქვს რეჟიმს მოსახლეობის და არა ეკლესიას ეკლესია ეკიმ რევლის ქალაქში მოგესნებოთ რა არის ფუყე სტრუქტურა ამეთერები სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არსებობდა რელიგიური დისიდენტობის გამოცდილება აი საქართველოს რატომ არის? აი ამაზე თუ ანუ საქართველოს ანუ ეს რელიგიური დისიდენტობის გამოცდილება, რელიგიური დისიდენტობის გამოცდილება უკრაინაში, ჯერესეთ დაუწყოთ რუსეთში. და იგი უკრაინაში, განსაკუთრებით რუსეთში. არცებობდა, იმიტომ რომ არცებობდა ამის ტრადიცია. იქ არცემოდა თავი და ჯერ თუ ხუბორების თემები, მე რე მოლოკნების, მე ნიკონელების, არანიკონელების ხალხემ ჭუპად გაიქცა და გადასახდა სიმფრიში რომ რომელიც საერთოდ მოտնენ სამყაროსთან ანუ ამის ლიდერი გამოცيلهება არსმობდა დიდი ქვეყანაა დიდი ქვეყანაში დიდი დიდი რაოდენობის სამუდელობაში ჭუიანიც ბევრი გაგეპარება და ესეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ჩემდეგ დაბონდა ეს სტრუქტურულად ცენტრალურ ეკლესიის ცენტრალურ სტრუქტურაში თქო ახლა ემიგრაციაში ეკლესია იმ ახლა დაბა ემიგრაცია ჩვენი ჩვენი ეკლესიის ემიგრაციული გამოცდილება არ ქონდა ეს სამ ესე ვთქვათ კონსტანტინोपლის იურისტიკის ქვის და არსებული წმინდანინოს სამრევლო რომელიც გრიგოლ ფერაძემ ესე ვთქვა და ასა და სათავე დაუდო კი არსებოდა და გამოიცემოდა კიდე ეს ლიტერატურა მაგრამ ისინი ძალიან ძლიერი არ იყო და ეს ლიტერატურაც იყო რაღაც უცნაური ანუ ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობაში ყოველ ასი იდეალე მომენტშიც კი ეს არის შუასაუკუნეების მონარქია რომელსაც ყველა აიდიალებს ძალიან მნიშვნელოვანია ლიტერატურა და რაღაცა ისტორიის ისტორიული საქართველოს სახელმწიფოს წარმოქმნები. მთელი ლიტერატურა რასაცქმნითა ემიგრაციის საქართველოს გარეთ იგივე წმინდა გიორგი ან წმინდა ნოსეკლესიაა ჩვარივაზისა და ხუნძული აი ამგვარი ტექსტები და დისიდენტები რუსეთში და უკრაინაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც შედიოდნენ პოლემიკაში აქტუალური საკითხების ዙრგლივmath კარგად იცოდნენ მთელი სოციალური თეორიები, გალეტარიზმი და შეშენ შედიოდნენ პოლიტიკური თეოლოგის ნაცლ შესვენ ძალიან зლიერები. ასევე გარდა ამისა, რომაც სოციალური ცმენაკმოდა და ჩვენები მაინც ელოლებოდნენ რაღაც ლექსებს წერდნენ ერთ და რო ეს არგანის ტრადიციონალიზმი არის ადამიანებში გამჟდარი სათა ხორჩი და ასევე etno-centryzm. Stalinik i aré popularny rusetchi dnes, itom kom mat, yesli misteriya s sovjetskaja kavshiris, to vot eto egalitarniy stol naturas, ro es' ego majn sotsial'no-sobstvennym da sakatorochnye et' adamiansats veripovit, romye s ayam urtsetskaja kavshis zapar stalinitanili. Da i pelas majn sotsial'no-sobstvennym, itom kom es' ego კართველი ულებასებს ატარებდა და ეს კართველი იყო. წმინდა მატრონა უნდა ითქვას, რომ ძალიან პოპულარული წმინდარია საქართველოსში, ხო? გაგვიკვირდება და თითქმის ყველა მეორე ოჯახში არის და ტაძარშიც ძალიან ხშირად არის. ზოგადად რუსული მართლმადიდებლური აზროვნება და რელიგიური მითები თუ ტექსტები ძალიან ესე კარგ მიადაგს პოსუყენიადაქს პაულობ და საქართველოში, ვინაიდან ახლა 30 წელიწადი მაინც русული ლიტერატურა რუსულიდან თარგმნილი ლიტერატურა შე ლიტერატურა შემოდიოდა და მე ჯერ კიდევ სემინარის პერიოდი პერიოდიდან მახსოვს რომ ქართული ხატების ნაკლებობა იყო და სოფრონის ხატები რომელსაც უწოდებენ მარტივათი ბეჭდებოთა ჯერ რუსეთში ეხა უკრაინიდან შემოდის ხომ ეს აი ძალიან ისე მოეძალა საქართველოს და ეს რუსული მართლმადიდებლობისათვის ეს ცნობილი წმინდანი, მათ შორის თავადები, რომლებიც აი ალექსანდრი ნეველი და ესეთი რომლებიც ისტორიული ფიგურები, რომლებიც სპეციალურად იქნენ შერაცხილი და გააძლიერეს რუსული პოლიტიკური მართლმადიდებლობა, ისინიც კი პოპულარულები არიან და ნახავთ ჩვენ თავებს, სადაც შეიძლება ნაკლებობაც კი იყოს ქართული ძალიან საინტერესო და შევხდეთ ხდებით რუსულ მართმაიდებელ წმინდანებს კანონიზირებულებს თავისთავად და მათ შესახებ ტექსტებს და უჯდომლებს ისტორიებს და ასე შემდეგ. ეხლა უშუალოდ მაინტერესებს მითია, ლეგენდაა, საიდან ỉბადება, საიდან ჩდება უშუალოდ სტალინი და შემდგომ საქართველოში როგორ როგორ ხდება ანუ რელიგიური რუსული მართლმადიდებლური რელიგიური ხედვების და იკონოგრაფიის იმპორტი საქართველოში. ანუ ძალიან საინტერესო რაღაცა შეეხეთ და ეს არის განსაკუთრებით მარკეტოლოგებისთვის შეიძლება საინტერესო, რას არეგულირებს რელიგიასთან მემართებაში ბაზარი. ანუ და როგორი თვითრეგულაციას და რეჟიმზეა. რო დაახღოთ დისიდენტების თემა, პირდაპირ შემეძლიათ თქვა, რომ დისიდენტური ტრადიცია საქართველოში არ არსებობდა, ეს არის პირველი და მეორე, წმინდა სოციალურ-ეკონომიკური ფაზაში დისიდენტს თვით გაਦਰჩენის შანსი სათავლოში არ აქვს. მაგრამ აქვს, უsetC-ში რადგან იგი აი მაგალითად კურაები და თანამედროვე დისიდენტები სრულად აუღერებლებლად მიყვებიან თავენ საქმეს, იმიტომ რომ რუსეთში არსებობს დიდი იდეების, დიდი ბაზარი. ანუ კურაები თანამედროვეა, როდესაც ეს დაწესს კარგ წერებს. აი ეს მინიმუმ 9000000 ეგზემპლარს. აიქეთ რაღაც შემოსავალი ექნება და ამ შემთხვევაში ეს აკეთებს ძალიან ბევრი ახალგაზრდა მომთელი. და ბოდიში, სამოქალოქო რელიგიურობის კულტურაც არის. და არის სამოქალოქო რელიგიურობის კულტურა და რელიგიური აზროვნება, ეგ არის ერთ-ერთი ნაწილი ადამიანის, საერთოდ რაღაცა თვით გამორკვევისა და ფილოსოფიერების ტრადიციაში არის, თქო ჩარჯდა. იგივე იონე ბურდინიც ხო, რომელიც უკრაინის ომის გამო იქნა ამოიქნა და ამდენად ის არის ცკითხვატი ავტორი. ეხლა რა ჩამოერთმევენ რაღაც ყვია ჩინს თუ ხარის თუ ასე შემდეგ, თავისი კეთქოლი ყავს, თავისი მდევარი ყავს. საქართველოს ისი არის. საქართველოში პირველი ყოველ შეტება ვინ ხარ, რა ხარ, ვისთან ხარ, ვისი ხარ და ასე შემდეგ. აა ხატებისთან და წმინდანებთან მიმართებაში იგივე რაღაც მოხდა კულტურული მემხსიერების კლუბის ფარკლებსში მაგალითად სადღეისოს ძალიან დიდი ხაზი ასე თქვა გაჩნდა ნივთების ურთიერთგაცვლის, ულება შეიძლებაც დაურგოთ. ანუ თხისადღე ისო ძიკლები ინტენსიურად, აი სამქარავნო გზებს, სავაჭრო გზებს, რა ნივთი სად იყიდებოდა, ისინი რას იყიდულობდნენ და ასე შემდეგ. რადგან ამ ნივთებთან ერთად შედიოდა სხვა კულტურაში ხმა იდეა, სხვა ხცევა და ასე შემდეგ. აი ამ კუთხით იყლებენ ახ. საქართველოს რაც შეიძლება და ასე ვთქვათ მეც საქასხანი რელიგიურობას рам давინახეთ მე და შენ ჩვენი ყმობა გავატარეთ ლესელიძეზე ეხლა დღემამდელი კოტი აფხაზის ასე თქვა ქუჩაზე რომელიც არის სალექტლესიო მაღაზიების მეგადა დედაქალაქი ესე რომ თქოთ ხო თუმცა სტალინის პოპულარობა საქართველოსი матроნას миths არ მოხდენია სტალინი ისე პოპულარული იყო ჩვენ გვყავს სამდელობაში ძალიან ბევრი სტალინისტი შინაგანად არ დავასახელებ და სტალიનિზმის ასე თქვა матрона сихат матрона сугадат идеям ам გამოიწვია საქართველოს სტალიનિზმის детонация. მის легитимация сталинс арч дібодо сталин неquela уг리스вис майнчина ганат рагацисти иго. картели диди да в том смысле, раткан мате сусхи да эс девна уже фактически агарс ахсобат. шен саупро ам в семтхеваши ромელი таобис формациис эс арис эс арис ეს არის 90-იანი წლების 90-იანი წლების მეორე ნახევრის სამდელო ფორმაცია. თუმცა აი კომუნისტ ფლექს როდესაც ვსაਖეთ, მათ არ უყარდათ კომუნისტები და არც სტალინის ფოთაშორის მე სტალიનિスティ კომუნისტები უდელი არ ეგრეთ წოდებული არ მინახავს არასოდეს. ნუ თუ მათ კარგად იცოდოთ ეს და ეს ღემოდათ ის რეჟიმი, რადგან პიროვნული ან ტანჯოთ ნება თავად ქੁੰდათ გადატანილი და აქტივები და დემნა და შევიწროება. როსტოში მე ბევრთან ვისაუბრე მათთან და ძალიან დიდ პატრული ცენტს მათ სწორედ აი რაციონალრობის გამო, მაგრამ მათ შეხეთან საფუჭოთა რაღაცა ინოსტალგია არ არ მომისვენია. საფუჭოთა ნოსტალგია არ თანამედროვე სამდლებებას არ აქვს, თუმცა არ საინტერესოა იყოს საფუჭოთა კავშირი ესეთის გასნობის თემზე, მაგრამ სტალენი უყUART როგორც გამარჯვებული ქართველი. მოხდა ესე რომ მან დაამარცხა მასზე უფრო დიდი ბორატება და ეს არის ფაქტი, ამას ჩვენ ვერ გავექსებით. ეხლა გამარჯვებულს არასამათლებელი ან underwater შეეკრა, ან შეიძლება დაოპირისპედი და შესაბამისად ეკლესიამ რაღაც მომენტში ჩდაჩენა არჩია. მატრონას ხატის გადაგხსენება იყო ძალიან ბევრი. საერთოდ ეს 90-იანი წლების მეორე ნახევარი ან ტრამვების გადამუშავება არის, ანუ ტრამვების გადამუშავება კოლექტიურ მეხსერებაში ხდება მითოს შემოქმედების სახით. სტალინიც ესა მატრონას შეხვეძის მითი დაიბადა რა თქმა უნდა მე ამიტომ რომ ანუ სტალინი არის სახეზე ის არის ეკლესიის ასე თქვა ახალი სიცოცხლის მიზმები და ეკლესიის რაღაც რჩენია ან უნდა ლანზღოს ან უნდა ახოს და რომ ახოს ამისთვის საჭირო რაღაცა მითი საერთოდ მითოს შემოქმედა არის კულტურული აა წვეთების გადამბის ეთეთი მექანიზმი იგივე ისოტი ცხოვლის ლეგენდები და ქართლის ქრისტიანება რა არის ანუ იმ წარმართული სახელმწიფოდან რაღაცის წამოღების ელემენტები იგივე ირემი ასე შემდეგ ანუ რასაც ხანა კათოლიბი აღმერთებენ გამოდიან ქრისტიანობაში შვიდა წმანად და ასე ვთქვათ უშფოთველად აი ესეთი ესეთი გადამ გადამბები არის მიტოსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი 90 წლების მეორე ნახევარში первый самिति и его члене თვითონ фигурацъ квавда из этихо габриел ургебазе верс давис асами макрошен виси ром каргатици мама виталис содоренко эс эти пироновбаи циструли ам атамини саплаузе требует миди схалхи мосалоцат та миси фигура араферс аныквареба торо митос разгац легендებს რომელშიც ხები რომელსა ხები ყობონენ რომელიც ჩეიქნა ამ ლეგენდა მე ეს ეს მონაყოლი მიჩები მე იбеჭდება და იყიდება зато тесам мохта матронас შემთხვევა შემთხვევაშიც მისმა დაკალმა ზინაი დაშთანო მოგროვნოს გამოუკნათ ღიურები মাতრონაზე და মাতრონას მიაწერა უამრავ რაღაც მითოსი, რომელსაც თავად შეიძლება ასე დააღიყო და აი ერთ-ერთი ჩანაწერში ის ამტკიცებდა, რომ মাতრონას შეხვდა სტალინი და თხოვას რჩევა. რა მოემქედებინა মাতრონამ ურჩია, რომ არ დაეტოვებინა მოსკოვი და ხატის შემოეტარებინათ. ეს ხატის შემოტარება, ახლა মাতრონას და মাতრონამდე ასებოდა ეს საერთოდ კონსტანტინოპოლში იშვა. როდესაც ხაზარებმა შემოarctეს არასადენსerto დაიბადა ქრისშობრის ამ ტიპის კულტი და დაავჯდომელი დაიწერა და ამის გადმოტანა ეხლა თანამედროვეობაში არ უნდა ყოფილიყო ზერე თუმცა ჩვენთან ეს იდეაც შემოვიდა საქართველოსი არ ვიცი მეადრით თუნდაც და მე იგი კიდე სხვა ფორმა სულ ამოდენი იმეჯერი მინიმუმ ორჯერ სამჯერ საქართველოს ქრისშობლის ხატმა შემოუფრინა ანუ ა კონკრეტულად ფორმა ისინი ვეტფრენზე აბძანდებიან ეს პატა ბურჯონაძემ გააკეთა ერთხელ ძალიან საინტერესო ამ კონკრეტულ ხელოვანმა და ესეთი ანუ აფაზები გაჭთა პრესაშიო საქართველოს ეს შეხედრა ბუნებაში არ არსებობდა არ არსებულა და რა თქმა უნდა ეს როგორი აფაზებს თვითონ რუსეთ აი მე მე მაინტერესებს თვითონ რუსეთ აი რუსეთში შეფათაშორისი მოხდა ესე რომ ეს მითი არ მიიღო ეკლესიამ იქ პირდაპირ გაჭთა ამის კრიტიკა უაზრო ადამიანების ასე თქვა ნაწელმა არ მიიღო ეს უბრალოდ ციგნი გაიყიდა ანუ საზოგადოება აიტაცა ეს თვითონ ანუ საქართველოს განსხვავება რა არის რუსეთში სტალიიზმი მოდის პერიფერიიდან სადღაც ხო იქიდან პомსკიდან და ამიდან არა და ვცდილობთ რომ ცენტრში დამკვიდროს რაღელი ცენტრი მასესობად უყუაგებს თუმცა ხალხში რაღაცას პოებს საქართველოს პირიქით საქართველოს ცენტრში ებადება სტალინიზმი ის ის რომ შეაღწევს პერიფერიაში ესეთ უცნაური განსხვავება არსებობს რომ არ შეხვედრია матроნა სტალინი ეს შეგვიძლია პირდაპირ და ეს თქვა პიწების ფორმაში მაგრამ აქ არის ცენტრიზუ ელიგიურ მეხსერეパში შეიძლება გადანწყვეტი არის არა ის რა მოხდა, аramid ра дарчада ра дамахцорда. მე შემსწავლოდი თერ თუნივერსიტეტში, რომელიც სიმბოლოც არის ეკატრინი ალექსანდრეევი. ჩემეთ საყარელი ზმინდანი. დიბოტური. დღეს ყველამ ის ის რომ ეკატრინი ალექსანდრეევი არ ასებობდა, ეს არის цар მარტი кали pitia, რომელიც მოკლეს თვითონ кръწინება, მაგრამ მე როგორც ამ იフトენ უს იყო შეცდომა და ნეოპლატონიზმი პირიქით ქრისტიანობის ასე თქვა მოკავშირეა. агненда гахристиანულ ეს تخრობა და ამით გაახსოცვლა სახლიდან. ჩემთვის სრულიად არ არის საინტერესო ეკატერინა ალექსანდრიელი ფიზიკურად არსებობდა, არ არსებობდა და ასე შემდეგ. ანუ ეს ეს მეტაფორა, ეს მითი, ეს რაღაც რაც მას უკავშირდება განათლებასთან, უფრო მნიშვნელოვანია და უფრო რაღაც ახლობელია მიდი კრიტიკული თვალსაზრისით. ამიტომ матронас миტი იმუშავებს რელიგიურ საზოგადოებებში ყოველთვის. და რელიგიური საზოგადოება არაຊონის არ დაიწקס ახლა კირკი ძარწავა იქ მოსკოვის არქივებში არ გახსნეს და კარპოვის დემეს ჩანაწერებას არ გაეცნობა და ესეთია რელიგიურ აზონების მოდელი მე მაინტერესებს აი რატომ რატომ მატרוნა მაგალითად თუ აქ უშუალოდ მედიამაც იმუშავა არა მატרוნა ახლა მატרוნა يعني მედი თემიდან გამომდინარე ахмочтам ყურაღებს ხეში თორე ძალიან პოპულარული ყო სენაფიმსაროველი ხო პტაძრები წაშენ და მის სახელზე და მე თვითონ მათ შორის ჯვარი რომელიც უკან მაკაგონის ხეში გამოკვეცილი სენაფიმსაროველი ამშვენებდა აქ შეიძლება ვისაუბროთ ის სახელხო წმინდანობის ფენომენზე ხომ აიგივე ვიტალი სოდორენ გაბრიელ უკაგაძეც ხო ეს იყვნენ სახელხო ფიგურები და არა 엘იტური არ მოხო არიქმენი ისტორიული აღიარებული ფაქტორები რომელიც უნდა გაусვათ ხაზე რო ადამიანებს შინეკალის სოლდერობა ხშირად არ აქვს თუნდაც ისეთ წმინდანთან რომელიც მის ოფიციერ ცხოვრებასთან შეხებაში არ არის ანუ არის ზიარებს ან პარალელებს ვერპაულოს იგივე სერაფიმსეროველი სოდორენკო და ამ შემთხვევაში ისენი ერთნა რო ხარხია მოსძილი განსაკუთრებით სერაფიმსეროველი ხო ეს რა რა იდეალი ეს არის რუსი გレხი სიდიალი რომელიც მიდის გადასახდება ტყეში სადაც თათებს ელაპარაკება თალგამს გავს შეესახჭრის და ანუ ეს არის ის რეალობა რომელშიც 80% მოსახლეობისაც ხოვრობს და ასეთი კაცები ამობენო წმინდანის შეტვის ახლობელია ეს სოლიდარობა სახალხო წმინდანობისა და სახალხო ხელლებობისა არის ძალიან ძლიერ თან გაფრთვით ევროპაში ესეთ დაავადczeń გამოხეძებული და გაფილტრულ საზოგადოებაში გერმანულად რუსულზე ზეხენ ფოლქს ფრომი გაით უნეშტელოვნი ფენომენია ხო იგივე პიო და ბევრი სხვა წმინდანი იქ ვერ მოხდებოდა რომ ყოფილიყო ესეთი მხარდაჭერა თუმცა განსხვავება ეს არის რომ აქ ეკლესია ამბობს საბოლოს სიტყვას და ჩვენთან ეკლესიას უჭირს კრიტიკულად დაუპირისპირდეს გარკვეული ტიპის ფენომენებს არ შეიძლება სამ დისკუსიაში არ შეიძლება სტალიპის ანალიზაცია არ არის აი ზუსტად ამ თემაზე მინდა ჩვენი დასასრულს კიდევ თავი დეთ და ამ თემაზე მაქვს რამდენი შეკითხვა. პირველ რიგში, რაში štíრდება და რაში štíრდებოდა ეკლესიას მითები სტალინზე? რატომ არ დაუპირისპირდა? თავისთავად ეხა ოფიციალური ეკლესია არქმის ამ მითებს, მაგრამ ის არც აკრიტიკებს, როგორც შენ ეხლა საუბრობ, ხო? ის არ ცდილობს ისტორიულად, კრიტიკულად, დოკუმენტებზე დაყრდნობით gadaiazros uakhloesitsi tsarsuli kho am dros is moikhmobs qoveltvis rom ai bolshevikebs periodchis ipo devnili gamoiarat anjua gadasahleba da ase shemdegda nebismieri kritika samoqalakho sazogadoebis mxridav matchoris obyekturikritikats khshirat paralelis gavleba xdeba ai sabchota epokhis bolshevikuri rezhimis dros დევნის პერიოდთან. აი აქ მაქვს აქ ამ საკითხზე მინდა რომ შენი შეფასება მოვისმინო და ხეთვა რატომ არიაზრებს ეკლესია აი ეკლესიუ აღხლოს царსულს. ეკლესიამ, ასე თქვა, როგორც გითხარით, ეკლესია თავის ამოცანად აღხედა სეკლესის კრიტიკულად გააზრებას. აი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რომ ეს მის თავის ფუნქციათა მიერჩით. პირიქით მას მისი ფუნქცია არის ხაზი გაუსვას ისტორიის, როგორც გამოხსნის ისტორიის უצмет ხას. სტალინიზმის გადააზრება ეკლესიამ რუსეთში და, matcher gadmokopit და საქართველოსში მოხდინა ძალიან საინტერესო ხაზი. კონკრეტულად მათ აღადგენეს ბიბლიური მეორე ჯულთა ციგნის მეერი ხუთის სასჯელის თეოლოგია, რომელიც კლევის ბედნიერებას ასრულებ მე. ეს არის თეოლოგიის პლასტი, რომელიც გამომშავდა იუდაიზმში, რათა მათ გაეაძრებინათ, რატომ დაуშვა ღმერთმა იაჰვემ ისრაელის ესოდენ განადგურება ბაბილონის ტყვეობამდე ას შემდეგ. და პевური ფიქრის ამ შელების შემდეგ მივიდნენ დაស្განდა, რომ ეს იყო გაკვეთილი. სასჯელი, რომელიც უნდა გაეწმინდა ისრაელის ერი და დაიბრუნებინა ისინი ისევ ღვთის, ასე ვთქვათ, გზაზე. სულただიკი პლასტი იქნა აღებული სტალინთან მიმართებაში, ეკლესია თავის თავს самоучень, собственно, девнулс, там, собственно, ჩვენ ვიદેვნებოდით და ყोत्ავდნენ, ფუტავდნენ ეს ფაქტია. მაგრამ ამბობთ, что შეიძლება ეს девнада. Танjwa იყო გასასწავლებელი, ანუ მასコンდა ასე თქვა, педагогиური დანიშნულება და ამам ჩვენ რაღაც გვასწავლა და გაგვცმინა. Русчетчи ეს хазы просто зліріє від середньошколоші, арсебов цілий, ასე თქვა, цілий література და відеопродукція, რომელიც შეიძლება гаваерთენოთ, ანუ რუსული фразисквейш Сталин бич божья, Сталин - руководств матрахи. А ну, адами, რომელსაც, რომელსაც ღმერთმა მისცა залауфლება და დაуშვა ღმერთმა, როგორც Освенცემი, ан სხვა трагедия христианების ღვთის ხალხის თავზე, რომ მათ თავიანთი წოდების გამო пасофьегот და азразе мостнулин эсэти сленгზე ровкотара гаезревит. Сакართველოში არ მომთხდა ამის გაზრება, რადგან ცენტრალური ფიგურები საქართველოს ეკლესიისა და მათი ინსტალინისტები და სანამ ისინი ძალავფლების სათავეში არიან ამის გაზრება არ მომხდება. შემდეგ რომს მომთხდეს რა რესურსი გვაქვს? ერთი საზოგადო საზოგადო タクレვის ლაბორატორია, რაღაც 5 ადამიანი ისინი гранტიდან гранტამდე რაღაცას დაწერენ, ერთი ორს და ანუ ამაში ჩართული არანაირი არაფერ არც განათლების სამინისტრო, არც სამეცნიერო არც ანუ ეს ისინი რაღაცნაირად ეს საზოგადო კავშირი, ისტორია კრიტიკული კლუბისთვისაც არსებობს საინტერესო არცერთი ძლავრი ინსტიტუციისათვის ხო? თქვათ კათედრები უნივერსიტეტში, შუასაუკუნეების კლუბებიც არის, მაგრამ აი საზოგადოთა გააზრების მხრივ ბევრი არაფერი არ ეკეთება. რაღაცები ეკეთება. არის ამდენები კლუბები სხვა, მაგალითად, ქართცिवाძე და ასე. თავს მხოლოდ უნივერსიტეტიში, მაგრამ აი რაღაც ესეთი სისტემური შეტევა ამ პერიოდისთვის, ამ პერიოდის. როცა იგივე რუსეთის ეკლესია ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან ბევრი კლუბარები ჰყავთ, ухлоеси еклесиис историиии кутхи аи ме 20-ე უკვე მე-9 მეფის რუსეთის პერიოდზე ძალიან ბევრი ანუ იქ არის სხვა როგორც სახელმწიფოს ხრიდან ისე ეკლესიის ხრიდანაც აი ეს მინდა იქ არის სხვა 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 სურათი რადგან იქ რაღაცნაირად ინტერესი არსებობს ამის გააზრების მოთხოვნილება არსებობს რუსეთში ძალიან ინტერეს რო ყოველთვის არის ეს ანუ ცენტრი და რაღაცა თამისი პროპაგანდა მაგრამ ამის პარალელურად ძალიან დიდი ბევრი та диди моцлуობის інтелектуальні ресурси, які критикують азებს. В русічі дуже гаргий русоленований саїклесіо література ікмнеба. Убрал би всі копії картба в сакатулоші. Шен ткви, რომ іве самҷოთა қавшитан და қавшиრიбит. Шენ თкви, რომ უмаغლესი саїклесіо залауფლების флобелни დღეს, ვინც არიან, ძირითადად არიან სტალინის адમી ესეთ კეთილგანწყობილი იქმნებ ამ შემთხვევაში. მე აქ ერთი ახსნა მékნებოდა რომ ის ადამიანები დაიბადნენ, გაიზარდნენ საეკლესიო ფორმაცია მიიღეს ზუსტად სტალინის ადმი ულტის და მითოსების შექმნის ეპოქაში, ხო? და ჩვენ ამას ვერ გავექცევით. აი ამ პერსპექტივიდან ორი ან მცალემ პატარა მაგალითი მე და მოიყვანო და ამის ძალიან საინტერესო რაღაც შევხვდით. ანუ მე მე გავიზადე შეიძლება ტრადიციული ოჯახი სადაც ყველა თაობა ერთ სახლში ცხოვრობდით და ბაბუა რომელიც დაიბადა და გაიზარდა სტალინის პერიოდში, არ იყო სტალინისტი და მამაჩემი, რომელიც დაიბადა და გაიზარდა სტალინისტურ პროპაგანდის პერიოდში, იყო გამოუცდებელი სტალინისტი. ანუ ერთ, რომელსაც ნამდვილად ახსოვდა რა არის სტალინიზმი, მინიმუმ ბავშვობის დროინდელი, ასე ვთქვა, გონდა ეს განსთანა იცოდა რა არის ომის პერიოდი და ასე შემდეგ. საერთოდ არანაირი სენტიმენტი და სიმპათია არ ჰქონდა მის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ გამოიმართა, ძმა და კარგა მან თავად ამ ომში სტალინზე verticalLayout კარგს ვერ ეტყოდი. და мама, რომელიც შემდგომ აი პროპაგანდის პერიოდში გაიზარდა და ფორმირდა, ხო? იყო გამოსრული ტალინისტი. შესაბამისად, ეს სასულიერო პირების ნაწილი, მათი, ი არის შეხედაში ბიოგრაფიულად ამ ეპოქასთან, დიდი ნაწილი არის ფორმირებული ამ პროპაგანდის პერიოდში და ეს მათი არსების ნაწილია, რაღაცნაირად ვერა მოგლეჭი მათი ຊნობერები, მაგრამ აქ არის კიდევ სტრუქტურული პასუხისმგებლობის საკითხი, როდესაც ვიღაცა წვავს ევროკავშირის დროშას, ეს არის მისის კონპეტენციალ და მასზე სამართალდამცავი ორგანოებმა უნდა მოახდინონ რეაგირება, თუ შესაბამისი იურიდიული პონი არსებობს, არა? მაგრამ როდესაც წვავს დროშას სამოვნდელო პირი, ამაზე პასუხი ნაკოს ასევე ეკლესიამაც და ან და იბარო სანტა ჯოზანშიაც რაღაც რეაგირებნა გააკეთოს. იგივე სტალინთა კავშირებისაც ხო, როდესაც შენ ყავს სტალინისტის მოდელი საჭირო გარკვეული პოზიცია კონდეს ეკლესიას ამ თქვას თუ კი მართალია ეს კაცი ეს ასე იყო ან უტრასო ჩემო ძმა უშელება შენ კი ყვარს სტაილი მაგრამ მოდი ნუ იქადაგებდა ხალხს ნუ ახოვ ამას თავზე მაგრამ ეს არ ხდება აქ საქართველოსში რუსეთში ამგვარი კონფლიქტი იყო ამ ხათთან ან მათონას ხათთან მეტყობა დიდი დისკუსია წავიდა ერთ და ბერმა პატერსაცემა სასულიერო პირიმა მათ შორის გივება ადელგეიმაც თავისასე გამოხატა ტომ ზამ ხარდაჭერა იპოვა პუტინის ხაზის სამდელოებისთან შევკუნოვი ვინც არის პუტინის ასე ვთქვათ მოძგვარი ეს მატრონას პასაჟი მან ჩაწერა თავის ზიგნში ყველა მიცოდრო შევკუნოვი არის პუტინის ასე ვთქვათ მოძგვარი და ეს არის ცენტრალური ხაზი და ამით მოიპოვა ახალი სიცოცხლე მატრონას ვითმა კлауგააცოცხლა ფაქტიურად ეს და გააცოცხლა მის ახალი ლეგიტიმაცი ეს დიდი საქართველოსში ციტარგნა და ძალიან წარმატებით იყდება საეკლესიო მაღაზიები და საეკლესიო სალოცავებში არის კი უგურგინო წმინდანების ქია ამ წიგც და ამაზეც შეფასება აა ეს ვიცი კი არის ეს წიგნი თარგმანი ჩვენთან ეს ლიტერატურა საეკლესიო ლიტერატურის შემოქმნებას არის ძალიან თვით რეგულაციაზე ბიბლი რაღაცნაირად ჩვენი ეკლესია არის სრულიად ძალიან მემარჯვენე მოვლენა ანუ თქვენ თუ რაღაცას დაწეთ და აიგ გაყიდით ამის არ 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 чვენი პროტესტის შემდეგ ასე ვთქვათ შეიქმნა საპატრიარქოს ლეგიტიმაციის დამღა თუ რაღაც ასეთი რეცენზიის საფუძველზე რეცენზიის საფუძველზე მაგრამ არის თულიად ფორმალობა და ფაქტი რომ თვითონ ავტორმა არ მოინდომა ამ რეცენზიის დამადასტურებელი ასე ვთქვათ ჰოლოგრამას არ დაადებს საკუთარ ეტროს თამიტომ ხდება მითების რეპროდუცირება ულევის სახით არ რეგულირებადი არ არის ეს ბაზარი შენგინო მაგის თქო და გეთანხმები. ანუ რა თქვა რეგულირებადი არ არისო მეწენო კომუნისტი ხარო და თარამ მხოლოდ არ რეგულირებადი არ ამidan არის სტანდარტის დამკვიდრება ეგ რაღაც სხვა ფორმით არ ხდება. მაგრამ არს არის რეგულირებადი ვთუ ამერიკა მოყავს ხო ყოველთვის იდეა და თუ იქი მინიმუმ რაღაც სტანდარტი არსებობს და ბაზარი თვითონ წხრილავს თულც და კარებს მაგრამ ჩვენთან არ არის ასეთი ტიპის რაღაც. ნუ ბაზარი თუ არა როდესაც ეკლესიას შედის ესეთი მაგრამ ეკლესიის ეבולებარ რეგულაციის პასუხი უნდა იყოს რომ ის არ მიიღებს ამას და ამ მიზე რეაქციები უნდა გქონდეს როგორც ხათს ეკლესია როგორც როგორც მოძღვრებითი ინსტიტუცია მთლიანად თვით რეგულაციურ ბაზარს ვერ მიიღებს ან ლიტერატურულ თუ იკონოგრაფიულ მასალებთან დაკავშირებით მას გააჩნია საკუთარი ტიპის დოგმატიკა მოძღრება და თელის გამოსახულებებით თუ ლიტერატურა რაღაცნაირად ამ მოძღებას უნდა შეესაბერებოდეს ყოველ შემთხვევაში მასთან ძირეული წინააღმდეგობა შეણોმოდეს. ან თუ მოდის ამის შესაძლებლობა განაცხადოს და თქვა, რომ ეს არ არის თქო თეოლოგიურად ან ისტორიულად დასაბუთებული საკითხი. კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდი შაინტერესსა უგლისათვის და დრო რომ გამონახე. წარმატებებს გისურვებ.